ტოპკოჩი. Welcome to Georgia. მოგესალმებით ბატონო ტაიფუნ ევრონიუსის ქართულ წარმომადგენლობაში. ამერიკული კომპანია SAS-ი მსოფლიო ლიდერია ანალიტიკურ სფეროში. თქვენ სულ ახლახან გააფორმეთ სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულება ქართულ საკომუნიკაციო კომპანია სილქნეთთან. თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ, რას ნიშნავს ეს სტრატეგიული პარტნიორობა, რას თავაზობთ ქართულ ბაზარს, რას მიიღებს ამით სილქნეთი, მისი მომხმარებელი და ზოგადად საქართველო. First of all, thank you very much for hosting me today. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ძალიან სასიამოვნოა რომ საქართველოში და ამ შვენიერ ქალაქ თბილისში ვართ. ჩვენ როგორც მსოფლიო ბაზრის ლიდერები ანალიტიკისა და ხელოვნური ინტელექტის სფეროში მოხარული ვართ რომ სილქნეთის პარტნიორები გავხდით. სილქნეთი ტელეკომუნიკაციების სფეროს ლიდერი კომპანიაა ამ ქვეყანაში და მრავალნაირ მომსახურებას თავაზობს თავის მომხმარებელს. ამ პარტნიორობას ორი მხარე აქვს. ჩვენ დავეხმარებით სილქნეთს რომ უფრო უკეთ გაითვალისწინოს მომხმარებლის ინტერესები. ამისთვის შევაგროვებთ და გავაანალიზებთ მონაცემებს მომხმარებლის შესახებ, რაც თითოეულ ადამიანზე მორგებული მომსახურების საშუალებას მოგვცემს. ახლა მთელ მსოფლიოში ძალიან გაიზარდა ინდივიდუალური მომსახურების ტენდენცია, რომელიც პანდემიამ კიდევ უფრო გააძლიერა, რადგან გაიზარდა მოთხოვნა ონლაინ პლატფორმაზე. ერთი მხრივ სილქნეთ საშუალებას მივცემთ, რომ აბონენტებს მათზე მორგებული და მათთვის მისაღები პროდუქტი შესთავაზოს, როგორც დროის, ისე ფასისა და პაკეტის მიხედვით. მეორე მხრივ კი სილქნეთთან ერთად ხსურს გავიდეთ ერთო კომპანიებსა და სამთავრობო სექტორზე, რათა დავაჩქაროთ ქვეყნის გაციფრულება. ეს სტრატეგიული საკითხია, რადგან უზარმაზარი გავლენა ექნება ქვეყანაზე, არამხოლოდ ეკონომიკაზე, არამედ სხვა სექტორების განვითარებაზეც. საქმე ისაა, რომ ჩვენ სილქნეთთან და ახალ უნივერსიტეტებთან ერთად აკადემიური პროგრამების დაწყებას ვაპირებთ. პროგრამის მიზანი ამ ქვეყანაში მონაცემთა დამუშავებისთვის საჭირო უნარჩვევების განვითარებაა. როგორია თქვენი მოლოდნი ქართული ბაზრის მიმართ, რომელიც საკმაოდ პატარა და ღარიბია, თანაც პანდემიამ ბიზნესი ძალიან დააზარალა და კომპანია ები უფრო მეტად ფულის დაზოგვაზე ფიქრობენ ვიდრე ახალი მომსახურების შეძენაზე. მე კომპანია SAS-ში სამხრეთ-აღმოსავლეთი ევროპის რეგიონი მაბარია, რომელიც მოიცავს ადრიატიკის ქვეყნებს, სლოვენიას, საბერძნეს, მთელ აღმოსავლეთ ევროპასა და დსთ-ს ქვეყნებს. საქართველოს ძალიან ხელსაყრელი გეოგრაფიული და გეოსტრატეგიული მდებარეობა აქვს ჩვენს რეგიონში. ეს არის ჩვენი ამ ბაზარზე შემოსვლის ერთი ასპექტი. მეორე მიზეზი ის არის, რომ არ ვიყავით აქ საკმაოდ წარმოდგენილი, რის გამოც ვერ ვახერხებდით ჩვენი მომსახურების სრულად მიწოდებას კარგ პარტნიორთან ერთად. როდესაც სილქნეთთან შევთანხმდით, ვთქვით, რომ ამ ბაზარზე შესასვლელად ახლა კარგი დროა და სწორედ სილქნეთია შესაფერისი პარტნიორი. ჩვენ გეგმავთ ერთი მხრივ კერძო მომხმარებლებს მივაწოდოთ მომსახურება, როგორებიცაა საბანკო სექტორი, საცალო სექტორი, წარმოება და მომსახურება. ასევე ვსურს მთავრობასაც მოვემსახუროთ. მთავრობისთვის გარკვეული სტრატეგიული შეთავაზებებიც გვაქვს, რომელთაც ამ დღეებში გავასაჯაროებთ. მცირე და საშუალო მეწარმეებსაც მოემსახურებით თუ მხოლოდ დიდ კომპანიებს? That's why we are working with Signet because Signet has a wide variety. სწორედ ამიტომ ავირჩიეთ სილქნეთი პარტნიორად. მას კლიენტების ფართო და მრავალფეროვანი ქსელი აქვს. იქნება ეს სამთავრობო სექტორი, მსხვილი საწარმოებები თუ მცირე და საშუალო ბიზნესი. SAS შეუძლია ნებისმიერ სექტორს მოემსახუროს. ეს მომსახურება რომ ხელმისაწვდომი იყოს მცირე და საშუალო საწარმოებისთვის ამ დღეებში დიდი ალბათობით ახალი პაკეტების შეთავაზებას დაიწყებთ, რომ ანალიზის საფუძველზე ამ საწარმოებებმა უკეთესი გადაწყვეტილებები მიიღონ და სამომავლო გეგმები განსაზღვრონ. ჩვენ ეს სხვა ქვეყნებში გაგვიკეთებია. ეგრეთ წოდებულ cloud service-ით შეიძლება ამ ტიპის მომხმარებელს უკეთ დაუახლოვდეთ და მოემსახუროთ. As an analytical company, როგორც ანალიტიკური კომპანია პოსტპანდემიურ პერიოდში გლობალურ ბიზნეს სამყაროში რა ცვლილებებს ელოდებით და სათხედავთ საქართველოს და ქართულ ბიზნესს ამ ახალ რეალობაში, რომელშიც ინვესტიციებისთვის კონკურენცია ისე გამძაფრდა როგორც არასდროს. პანდემიის დროს ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავი და რასაკვირველია პოსტპანდემიური პერიოდის დადგება. მე ძალიან ბევრი კომპანიის ხელმძღვანელებს ვესაუბრები. ყველა სექტორში გაციფრულება დაჩქარდა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა. ჩვენ ხედავთ, რომ მონაცემებს ორგანიზაციები და მთავრობაც უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ, რათა მომსახურება უფრო გამჭირვალე გახდეს და გამარტივდეს, რომ მოქალაქეებმა უკეთესი მომსახურება მიიღონ. ყველა ამ დაჩქარებული გაციფრულების ეტაპზეა. გარესამყარო ვირტუალურ პლატფორმაზე ინაცვლებს. ბანკები მეტ ონლაინ მომსახურებას გვთავაზობენ. ბანკებში რისკის შეფასების მეთოდები მოძველდა და იცვლება. საცალო სექტორში ონლაინ გაყიდვების ბუმია. ვირტუალური და არავირტუალური გაყიდვები გაერთიანდა. კომპანიების უმეტესობა სურს მომხმარებელი უკეთ შეისწავლოს. მონაცემებს ნავთობივით დიდი ფასი დაედო. ყველა ცდილობს, რომ მონაცემთა ბაზა სიღრმისეულად შეისწავლოს და ეს ცოდნაა ახალი ბიზნეს მოდელების შესაქმნელად გამოიყენოს ან მომხმარებელს ახალი მომსახურება შესთავაზოს.
აი ამ ცვლილებებს ხედავ და ასეც გაგრძელდება. ჩემი აზრით, ის კომპანია იქნება მომგებიან მდგომარეობაში, რომელიც აცნობიერებს მონაცემთა მნიშვნელობას და ამ ბაზას ბიზნეს ოპერაციების გასაუმჯობესებლად ან მომხმარებლის უკეთ მომსახურების მიზნით იყენებს. არც ქართული ბაზარია განსხვავებული. იგივე მოთხოვნები აქვს სილქნეს, მთავრობას. ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ქალაქის კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია. აღმოსავლეთი ევროპის რეგიონში მრავალ მუნიციპალიტეტთან გვიმუშავია. მოქალაქეების უკეთ მომსახურება, უკეთესი ონლაინ მომსახურების შეთავაზება. ეს არის ის სეგმენტი, რომელშიც ვმუშაობთ, მათ შორის ხელისუფლებასთანაც. საქართველო არც ჩამორჩება ამ პროცესს და არც უსწრებს. ის მიყვება დაჩქარებული გაციფრულების ტენდენციას. Georgia has an ambition to become a საქართველოს აქვს ამბიცია, რომ რეგიონული ბიზნეს ცენტრი გახდეს, რომელიც აღმოსავლეთსა და დასავლეთს დააკავშირებს. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს ამბიცია? Claim grounded. This is my first time in Tbilisi, but I really enjoyed მართალია პირველად ვარ თბილისში, მაგრამ უკვე გრძნობ და ძალიან მომწონს ამ ქალაქის და ქვეყნის ენერგია. ძალიან დადებითი გარემოა, ხალხი ძალიან მეგობრულია და ბიზნესზე ორიენტირებული. უკვე მრავალ ბიზნესმენს შევხვდი. საქართველოს ნამდვილად კარგი გეოგრაფიული მდებარეობა აქვს, როგორც უკვე აღნიშნე. თანაც უფრო ნეიტრალურ მდგომარეობაშია. ახლოსაა დასავლეთთან და ერთგვარი ხიდია აღმოსავლეთსა და დასავლურ სამყაროს შორის. ეს ნამდვილად დიდი უპირატესობაა, მაგრამ ცენტრად რომ იქცეს, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ტექნოლოგიები, რადგან ახლა ყველაფერი ტექნოლოგიაზე დგას. ამიტომ გაციფრულება ძალიან მნიშვნელოვანია. თავრობა მეტად უნდა დაუჭიროს მხარი ტექნოლოგიურ ინიციატივებს, ჩვენ და სილქნეთის მსგავს კომპანიებს, რომ ქვეყნის პოტენციალი გაუმჯობესდეს, უკეთესი ინფრასტრუქტურა შეიქმნას, რომ სამთავრობო პროექტებმა მეტი ხალხი დაასახმოს ისეთ სფეროებში, რომლებიც ცოდნას ეფუძნება. საქართველოს შეუძლია ოფშორული ცენტრის გახდეს მეზობელი ქვეყნებისთვის, რადგან ძალიან ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა გაქვთ. მეზობელ ქვეყნებთან შედარებით პროგრესული რეგულაციები და სამთავრობო ინიციატივებია. ამ ყველაფერს თუ თავს მოუყრით, ნამდვილად დასაშვებია ცენტრის შექმნა. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ნიჭიერი ხალხია. ინტელექტის ხელშეწყობა პოსტპანდემიურ ეპოქაში ყველა მთავრობისა და ქვეყნის მთავარი ამოცანა იქნება, იმისთვის რომ კონკურენტუნარიანი გახდეს. საქმე ისაა, რომ ხელოვნური ინტელექტის მსგავს ტექნოლოგიებს უზარმაზარი ეფექტი ექნება. უამრავი კვლევა არსებობს, რომელთა მიხედვითაც 2030 წლისთვის ხელოვნური ტექნოლოგიების წილი ევროკავშირის მთლიან შიდაპროდუქტში დაახლოებით 50%-ით გაიზრდება. ამიტომ ეს სექტორია ყველა ქვეყნისა და მთავრობის მთავარი ფოკუსი. ქვეყანაში ტალანტების აღზრდა არის კონკურენტუნარიანობის გამსაზღვრელი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. დიდი მადლობა, რომ დრო დაგვეთმეთ. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. Thanks a lot.